მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერეთ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი ყოველდღიური ტაროს საჯარო გაშლები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. როცა ფიზიკურად აქ ხართ, მაგრამ გრძნობთ, რომ აზრებით სხვაგან ხართ. ეს ყველას გამოგვიცდია ჩვენ ასეთი სულიერი მდგომარეობა, როცა ვთქვათ, ვაკეთებთ რაღაცას და ფიქრებით ვართ სხვაგან. მოდით ვნახოთ, ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის დარჩით, მიყურეთ, მომისმინეთ ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Amnenetad taro იღებს კონკრეტული ადამიანების ინფორმაციას. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი. Ამიტომ მომისმინეთ და მიყურეთ. Შეიძლება ისეთი ინფორმაცია დაიჭიროთ, ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს თქვენთვის, რომ რაღაც სიტუაციაში ძალიან წაგადგეთ. Taro gaishliba skemis mikhedvit. Pirveli shegitva. Suli ikneba 5 shegitva am skemaze. Pirveli shegitva, როგორ გხედავთ თქვენ taro ეხლა. მეორე შეკითხვა იქნება თქვენი აზრები, თქვენი პრობლემები, თქვენი საფიქრალი. მესამე, თქვენი მფარველი ძალები, თქვენი მფარველი ანგელოზები. მეოთხე, რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში. მეხუთე, taros hrcheva. როგორ გხედავთ ტარო თქვენ ეხლა? Პირველი ვარიანტი. მეორე, თქვენი აზრები, თქვენი ფიქრები. მესამე, თქვენი მფარველი ანგელოზები, თქვენი მფარველი ენერგიები. მეოთხე, რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში? მეხუთე, ტაროს რჩევა. აი ესე გამოიყურება ის სქემა. Პირველი, როგორ გხედავთ თქვენ ტარო ეხლა, ამჯერად. ტარო გხედავთ ასეთნაირად. არის სურვილი, რომ რაღაცა საქმე დამთავრდეს. გადაწყვეტილება ვერ გადაგიწყვეტიათ თქვენ. Რაღაც იცით დროშია გაწელილი, აი ეს რაღაცა ჩანაფიქრი, რომელიც თქვენ გეგონათ, რომ რაღაცა მოხდებოდა ძალიან მალე, მაგრამ მას წერტილი არ ესმევან, წერტილი არ მთავრდება მოკლედ ეს საქმე. ეს არის უსასრულო, მე მგონი ხედავთ თქვენ, უსასრულო. აქ არის საუბარი ფინანსური საუბარი, არ არის გამორიცხული, რომ იყოს საუბარი გამგზავრებაზე, შორგზაზე გამგზავრებაზე მატერიალური ინტერესებისთვის. ამისთვის არის თქვენი მონდომება. ეს არის ძირითადად თქვენი საფიქრალი. აი ასე გხედავთ ტარო. თქვენი აზრები, თქვენი პრობლემა, თქვენი საფიქრალი. მეორე. თქვენი აზრები, თქვენი პრობლემა, თქვენი საფიქრალი. Თქვენი საფიქრალი არის ჩემო კარგო, რომ დასახულ აი ამ მიზანს მიაღწიოთ. მაგრამ არიცით როგორ მოიქცეთ, იმიტომ რომ სიტუაციაში მყოფეთ თქვენ ისეთ სიტუაციაში, რომელიც ხელს გიშლით ყველანაირად. აბა როგორ ხედავს პრობლემას? აი, გამგზავრება. გამგზავრებასთან დაკავშირებით თქვენ გინდათ გამგზავრება. Გამგზავრებასთან დაკავშირებით არის წინააღმდეგობა, აი პირდაპირ წინააღმდეგობა. თქვენი მფარველი ძალები, თქვენი მფარველი ენერგიები. აბა რა გითხრათ ჩემო კარგო, ამ მფარველ ენერგიებსაც როიტყვენ ემორჩილებით თქვენ, უკაცრავად ამ უარყოფით ნეგატიურ ენერგიებს თქვენ ემორჩილებით. აქ არის ემოციური გარღვევა. თქვენი ფიქრები, თქვენი აზრები, ძალიან არასწორი გზით მიმართავთ თქვენს აზრებს. Მოდით ვნახოთ ოშო ძენტაროს გკითხოთ, თქვენი მფარველი ანგელოზები, აბა სად არის? თქვენი მარტოობა გამოჩნდა, აქ არის მთავარი არკანი. ეხლა ამ ეტაპზე ძირითადად თქვენ რაც გაწუხებთ, ეს არის თქვენი მარტოობა. იცით, ეს ფიზიკური მარტოობაც არ არის, ეს არის სულიერი მარტოობა და თქვენ ძალიან გიჭირთ, იცით, რაღაცების გადაწყვეტა თქვენ თვითონ მარტო კაცი ჭამაშიც ბრალიაო თუ რაღაცნაირად არის ნათქვამი. მოკლედ მარტოობა ცუდი რამეა, ამიტომ ეცადეთ რომ აი გამოხვიდეთ აი ამ მარტოობიდან და ამას თქვენზე უკეთესად არავინ არ გააკეთებს. თქვენი მფარველი ენერგიები, როგორი მფარველი ენერგიები გაქვთ? გადასარევი, ძალიან კარგი. ესე იგი, სამყაროდან გადმოდის თქვენზე დიდი სიბრძნე, დიდი მადლი, როგორც ინ, ასევე იან ენერგიები. თქვენ გაქვთ ხელშეწყობა როგორც მიწის, ასევე კოსმოსიდან, ორივე მხრიდან ამ ენერგიების. მე მგონი ხედავთ, ხო? აი თქვენ ხართ ადამიანი, რომელმაც რო იტყვიან აი გემო გაუსინჯა მიწიერი ცხოვრების სიამეებს და არაფერი არ ყრია, საბოლოოდ მიხვედით იმ დასკვნამდე, რომ ეს არის ამოვება, ეს არის რაღაც არაფრის მომტანი და თქვენ დღეს რო იტყვიან ხელში არაფერი არ გიჭირავთ. მაგრამ სამაგიეროდ თქვენ გამდიდრებული ხართ სიბრძნით და გიყვართ ყველა, გიყვართ სრულიად სამყარო. და აი იცით რა არის თქვენი პირადი, აი სულიერება არის გამდიდრებული აი ამ რაღაცა გამოცდილებებით. თქვენ გინდათ გამგზავრება, სავარაუდოდ სამუშაოდ გინდათ გამგზავრება, აი ეს ჩანს, აქ ემიგრაციაში წასვლა გინდათ. აბა ვნახოთ თქვენი სურვილის ასრულება რამდენად ჩანს. თქვენი სურვილის ასრულება. დიდი პერსპექტივა, რომ ასრულდეს თქვენი სურვილი. აბა ვნახოთ. თქვენი მეოთხე შეკითხვა, რა მოიჩქარეს თქვენ ცხოვრებაში? აბა ვნახოთ მე, რა მოიჩქარეს თქვენ ცხოვრებაში? რა მოიჩქარეს თქვენ ცხოვრებაში? ეს არის ცოტა არ იყოს სიტუაცია, ფინანსური ან ეს შეიძლება იყოს ადამიანი, რომელიც გცინცლავთ ფინანსებს ან რაღაცას გატყუებთ. ეს არის ადამიანი, რომელიც თავს გაჩვენებთ ძალიან ერთგულად, მაგრამ სინამდვილეში სულაც არ არის ის. ეს არის მამაკაცი. მამაკაცია თქვენ ცხოვრებაში და იცით რა არის თითქოს აი თქვენგან მიაქვს ენერგია. მე არ ვიცი თქვენ ახლა რა გრძნობით ხართ ამ პიროვნების მიმართ. მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ რა გრძნობით ხართ ამ პიროვნების მიმართ. რა გრძნობით ხართ ამ პიროვნების მიმართ? ეს პიროვნება, ამ პიროვნებას თვალი უჭირავს ფინანსებზე. ფინანსები აინტერესებს ამ პიროვნებას. აი ფინანსები. ეს არის შეყვარებული თქვენი მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც აინტერესებს მხოლოდ ფინანსები. თქვენგან რჩევა ასეთია ტაროსგან. ტაროსგან რჩევა ასეთია, რომ დაასრულოთ აი ასეთი ცხოვრება. მე რა მაქვს მხედველობაში, ხა დავკონკრეტდები. თქვენ თვითონ უკვე ხვდებით, რომ რაღაცას არასწორად აკეთებთ. რაღაც არასწორ ნაბიჯებს დგამთ. იცით? თქვენ გრძნობთ ამას. იცით, მშვენივრად კარგად იცით. აბა ვნახოთ, ეს უნდა დაასრულოთ ჯერეთი აი ასეთი გზით სვლა. აი პრობლემა მოდის მამაკაციდან თქვენ ცხოვრებაში. უსიამოვნება მოდის მამაკაციდან, სირთულეები, სიტუაციის გართულება. აი თუ თქვათ რამე სიკეთე უნდა მოდიოდეს თქვენკენ, ეს ყველაფერი ჩერდება, ვინაიდან ძალიან აი პირდაპირ ენერგოვამპირი მამაკაცი ყავთ თქვენ გვერდით. სანამ ეს მამაკაცი იქნება, აი ეს აბეზარი, მანამდე თქვენ ვერაფერს ვერ ეწევით, აი ამ სიკეთეს. არადან სიკეთე მოდის თქვენთან, გესმით? Sigete modis შემოსვლა უნდა, მაგრამ აფერხებს აი ეს ნეგატივი. Ძალიან დესტრუქციული აი ეს ძალები. მე მაინტერესებს ახლა მაინც სამკარტს ამოვიღებ და აი თქვენს აი აქ გულში ამოვიღებ და თქვენი შველა რაშია. Თქვენი შველა რაშია პირველი ვარიანტისთვის. Aha. Თქვენი შველა აი ამაშია შემოგარგო. ეს არის მართლაც საკმაოდ დესტრუქციული ძალა. კონფლიქტი, რომელიც დროა რომ დასრულდეს და თქვენ უნდა გამოიჩინოთ დიპლომატია და ეს თქვენ შეგიძლიათ რომ დაჯდეთ, დაილაპარაკოთ ადამიანურად და გაუშვათ ყველა განსაკუთრებით აი ეს ეს პიროვნება და აი ეს ალბათ ერთი და იგივეა ამას რომელსაც თვალი უჭირავს თქვენს ფინანსებზე და ესეც კიდევ რომელიც თითქოს იცით როგორ დაიმკვიდრა თქვენს ცხოვრებაში ადგილი რომ აი თითქოს სხვა არავინ არ არის მის გარდა და ეს უნდა იყოს ამიტომ თქვენ აუცილებლად უნდა გაუშვათ ეს თავის გზაზე და შემოუშვათ თქვენს ცხოვრებაში ბედნიერება ეს საკმაოდ დესტრუქციული ძალაა თქვენთვის საკმაოდ და ეს გაითვალისწინეთ ეს იქნება რჩევა ტაროდან თქვენთვის ასეთი იყო პირველი ვარიანტი რაც შეეხება მეორე ვარიანტს საუბრობ მოკლედ რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა მეორე ვარიანტისთვის ესე იგი, როცა ფიზიკურად აქ ხართ, მაგრამ აზრებით სხვაგან. ნახოთ აბა. სათხართ აზრებით. და ფიზიკურად რომ აქ ხართ, როგორ გრძნობთ თავს? აი აქ. სათხარ, სადაც ხართ. მე მგონი ხვდებით, რაზედაც ვსაუბრობ. ეს საუბარი მაქვს მე საფიქრალზე, როცა ადამიანს აქვს საფიქრალი და აი ამ ფიქრებს მიყავთ ეს ადამიანი, აი იქ იქ იმ დესტრუქციულ ძალებში გესმით ფაქტიურად თქვენ დამორჩილებული ყავხართ დესტრუქციულ ძალებს და თქვენი ფიქრები არის მიტაცებული მის მიერ რაც არ უნდა იყოს თქვენ ხო ფიქრობთ იმ სიტუაციაზე მასზე ხო ფიქრობთ ეს ნიშნავს რომ თქვენ ხართ იმ წუთში დამორჩილებული იმ დესტრუქციული ენერგიების მიერ თქვენგან მიაქვს ენერგია მოკლედ აი ასე რო ვთქვათ გამომარტოთ თქვენგან მიაქვს ვიღაცას ან რაღაცა სიტუაცია იკვებება თქვენგან თქვენი ენერგიით და ამიტომ აკონტროლებთ თქვენი ფიქრები პირველი როგორ გხედავთ ტარო თქვენ მეორე თქვენი აზრები თქვენი პრობლემა თქვენი საფიქრალი მესამე მფარველი ძალები, მფარველი ენერგიები. მეოთხე, რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში? და მეხუთე, ტაროს რჩევა. პირველი, როგორ გხედავთ ტარო ეხლა თქვენ? როგორ გხედავთ? ეხლა გხედავთ თქვენ? დალოცვილად. თითქოს რაღაც მიმართულებით კმაყოფილი. აბა ნახოთ შეგხედავთ ერთი რა ხდება. ხო, რაღაც ამოუცნობია თქვენთვის, ჯერ არ იცით. ჩაგეტილი ინფორმაცია. რაღაცა ჯერ არ იცით, როგორ მოიქცეთ რაღაცა საკითხში, ეს თქვენია თუ არა. თქვენ უნდა იყოთ ამ სიტუაციაში თუ უნდა გახვიდეთ. Რაღაც ჯერ გარკვეული არ ახართ ამაში. მეორე, თქვენი აზრები, თქვენი პრობლემა, თქვენი საფიქრალი, თქვენი აზრები. თქვენი ძალისხმევა ჩანს აქ. Რაღაცასთან დაკავშირებით, რაღაცას ცდილობთ, რომ ისე წაიყვანოთ ეს საქმე, როგორც თქვენ გინდათ. Თქვენ გამოგდით კიდევაც ეს, მაგრამ რამდენად საჭიროა ეს თქვენთვის, აი ეს კიდე კითხვის ნიშნებია. Nu ყოველ შემთხვევაში მიზნის მიღწევა ჩანს. Წელში გაწყვეტამდე ინდომებთ, რომ ეს მოხდეს ეს ამბავი. Აი რა თქვენ თავზევით ძალა აღარ გაქვთ. ვნახოთ აბა, რამდენად საჭიროა ეს თქვენთვის. რას მოგიტანთ უბრალოდ, რას მოგიტანთ? Აი რას მოგიტანთ? ეს არის დესტრუქციული ძალა, ენერგიები. Აი თქვენ ამის გულისთვის მოდიხართ აქტივობაში და ვინ არის ეს, რა არის ეს? ეს არის თქვენი პირადი რომანტიული ინტერესი ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. პიროვნება, რომელიც არის პირდაპირ მნიშვნელოვანი დესტრუქციული ძალა თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. Აი ეს პიროვნება, აი ეს სიტუაცია თქვენ მოგიტანთ ენერგიების რღვევას, თქვენ გახდებით მისი მასზე დამოკიდებული. Რაღაცა პერიოდი თქვენ იფიქრებთ მხოლოდ მასზე. Აი სწორედ დღეს ამაზე ვსაუბრობ, როცა ფიზიკურად აქ ხართ, მაგრამ სხვაგან ხართ აზრებით, ხო? Აი თქვენ აზრებით ხართ მასთან. ის იღებს თქვენს ენერგიებს. იკვებება თქვენი ენერგიებით. ეს არის დესტრუქციული ძალა. ის არღვევს თქვენს ენერგიებს, როგორც პარაზიტი. ის იყენებს თქვენს ენერგიებს. მესამე, თქვენი მფარველი ანგელოზები, თქვენი მფარველი ძალები. თქვენი მფარველი ძალები. მარტო ხართ შემოკარგო ფინანსებთან ერთად. აქაც ჩანს ფინანსურად ძლიერი ქალბატონი. ეხლა ვიღაცაზე ეს რეზონირდება, ვიღაცაზე არა. აქ ქალბატონი ჩანს ფინანსურად ძლიერი, მაგრამ მარტო. პირადი ცხოვრება მას არ გააჩნია. ესე იგი, თქვენი მფარველი ძალები, აბა ვნახოთ. Თქვენი მფარველი ძალები. Თქვენი მფარველი ძალები, აბა როგორ გითხრათ მე, თქვენი ინტუიცია, თქვენი ქვეცნობიერი არის დაბინძურებული, ძალიან გადაჭედილი, რაღაც ისეთი უარყოფითი, თქვენთვის საზიანო ფიქრებით, საზიანო აზრებით. Მფარველი ანგელოზები თუ მფარველი ძალებიც უფრო ჭარბობს თქვენკენ დესტრუქციული ენერგიები და ამაზე უნდა დაფიქრდეთ აუცილებლად. ეს უნდა მოახდინოთ თქვენ ამ ენერგიების ტრანსფორმაცია თუ გადამუშავება, ან როგორიცით, ან იგნორი უნდა გაუკეთოთ, რომ მოიშორო, ჩამოგშორდეთ ეს და ასე განთავისუფლდეთ. მოკლედ, კარგი არ არის ეს. მეოთხე, რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში? თქვენ ცხოვრებაში რაღაცა დიდი მონდომებით, აი, რასაც აკეთებთ აქ, დიდი მონდომებით მოიჩქარის ამის შედეგი. და რა არის ეს შედეგი? უი, ეს შედეგი არის ეს. შედეგი იქნება შემოკარგო ეს თქვენი მონდომებით, აი რა თქვენ თავგმად ხარაო და კატა გამოთხარაო. რაღაც აი ესეთი რაღაცა ჩანს აქ. თქვენი დიდი მონდომებით, ხო? ჯერ ხომ ჩანს კიდევაც აქ დესტრუქციული ძალა, რომელზედაც ხართ დამოკიდებული. და აი ეს დიდი მონდომება მოგიტანთ აი ამას, საწოწარკვეთილებას და რა თქვენ ყვირილამდე და კივილამდე მისულ სიტუაციას. Ну ეხლა ზუსტად აი ამას არ ნიშნავს ეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საფიქრალში ჩაგაგდებთ თქვენი სიტუაცია. ამ დროს აქ არის კიდევ საპირისპირო, როცა თქვენ შეგიძლიათ რომ ეს გამოიყენოთ ეს სიტუაცია. გესმით, გამოიყენოთ. აი ეს დესტრუქციული ძალა მაგალითად თქვენ შეგიძლიათ რომ თქვენ საკეთილდღეოდ მოაბრუნოთ, თქვენ საკეთილდღეოდ გამოიყენოთ და თქვენ არ ემსახუროთ. გესმით, თქვენ არ გამოაყენებინოთ თქვენი ენერგია. მიიღეთ, მაგრამ გაუშვით. გესმით, მას ეგონოს რომ დაგიმორჩილათ, მაგრამ თქვენ აცნობიერებთ ამას ყველაფერს. როცა თქვენ ამას გააცნობიერებთ, ხო, ის უკვე მორჩა, ის უკვე დამარცხებულია და გავა თქვენგან. და აგრეთვე ამასაც აიცდენთ თავიდან, აი ამ სასოწარკვეთილებას. ეს მოდის აქედან და ამიტომ არ გირჩევთ. მეოთხე შეკითხვა რა იყო? რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში? მოიჩქარის ნერვიულობა, დეპრესია, სასოწარკვეთილება. აბა ვნახოთ, როგორ გავა ეს თქვენი ცხოვრებიდან. გავა, როგორც შემოვა, ისევე გადის. ეხლა მე მაინტერესებს ერთი წამით. აი ეს ტაროს რჩევა რა არის? ტაროს რჩევა არის, დაფიქრდეთ. Unde dapicte, tcuenți horebazem, tcuenze ucetesat, veravin ver atson datsonist, tcuenți horebazat, tcuenți bets, da aravin arisiscete, tcuenze ucetesat, rogor unde ușelot, tcuenți horebaz. Aravin arisis, tcuenze ucetesat. Dapictit atson datsonet, gada paset, tcuenți horebata, aba gamusaulis perspective, biabam nahot. Ai, iseu picri. Iseu picri, amovida picri da picri. Arunda amas beuri picri. Tkven dalotsuili khart, dalotsuili adamiani khart. Tavidanvi amovida ies, tkven khart dalotsuili adamiani. Amitom dalotsuili ro khart, kho es imas ნიშნავს, რომ თქვენთან არის ძალიან კარგი ენერგიები. Აი ნახეთ, თქვენი კმაყოფილება ამ ყველაფრიდან გამოდიხართ ჩემო კარგო და აბა ნახოთ ახლა ძირითადი სამი არგანი ამოვიღოთ. Ამოვიღოთ ძირითადი სამი არგანი. Როგორ გხედავთ, აი ამ ყველაფრიდან გამარჯვებულს, გამოსულს, როგორ გხედავთ, აბა ვნახოთ სამი არკანი. ეს მაინც გამოვიდა, მაგრამ რაც მთავარია, თქვენ ხართ გაძლიერებული. გაძლიერებული. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის გამკაცრებული სიტუაცია, თქვენ სუფთასულის ადამიანი მაინც უფრო მაღალ დონეზე, სიხშირეებით, ვიბრაციებით, ენერგოინფორმაციულ დონეზე, მაღალ სიხშირეებზე გიხართ თქვენ როგორც სულიერებით, მენტალურად. სამყაროს თქვენ უყვარხართ, გესმით და თქვენ გადალახავთ აი ამ სიტუაციას, ამ ყველაფერს გადალახავთ. და ნახოთ კიდევ მე მაინტერესებს ოჟოცენტაროს პასუხი თქვენი აი ამის ენერგიები მაინტერესებს ფსიქოემოციური მდგომარეობა და მენტალური მდგომარეობა. Აი რამხელა ენერგიები აქვს აი ამ სუბთასულის ადამიანს და თქვენ ნახეთ თქვენ გელოდებათ მშვიდი ცხოვრება, როცა პატარ-პატარა ნაბიჯებით აუჩქარებლად თქვენ მიაღწევთ სიმშვიდეს, აი სიმშვიდეს, ჰარმონიას. Და ეს იქნება თქვენი ცხოვრება. Და მე გაიხსენებთ, რომ აი ასე მოხდა, ასე მოხდა, ასე მოხდა და აი ამ ყველაფერს რომ გაიხსენებთ და მე დამშვიდდებით. რა კარგია ხო? აი ესეთი იყო ეს ინფორმაცია მეორე ვარიანტისთვის და ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე, როცა ფიზიკურად აქ ხართ, მაგრამ აზრებით სხვაგან. მიხვდებით ალბათ თქვენ რაზედაც ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა მიხვდებით, ვისაც გამოუცდია სიტუაცია, როცა არიან იქ, მაგრამ აზრებით სხვაგან არიან, ხო? ყველას გამოგვიცდია ეს. და უნდა ვაკონტროლოთ ეს ჩვენი აზრები, უნდა ვაკონტროლოთ საით მიდის ჩვენი აზრები, რა ენერგიებისკენ, ვისკენ, რა სიტუაციისკენ, რა სიტუაციას ხმარდება ჩვენი აზრები, ჩვენი ფიქრები და როიტყვენ რა გვლის. Იცით რა აზრებმა და ფიქრებმა იცის დაღლა. შეიძლება ისე გამოგფიტოთ, რომ აი არ ვიცი პირდაპირ იფიქრებთ მე როგორ დავიღალი აი ამ ფიქრებით, ამ აზრებით. დიახაც აზრებს მიაქვთ ჩვენი ენერგია. რაზედაც ფიქრობთ, ვიზედაც ფიქრობთ, აი იქით მიდის ჩვენი ენერგია. Ასე რომ მიხვდეთ ჩვენი ერთგას გამოფიტულად გრძნობთ თავს, არ გაგიკვირდეთ. ეს არის თქვენი დამსახურება. თქვენ უბრალოდ ვერ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები და თქვენი აზრები. ასე რომ შემოკარგებო, ჩვენ ამ თემას ისევ შევეხებით. და როგორც ატყობთ, ყველა გაშლის დროს მე ბევრს ვსაუბრობ ენერგიებზე. ეს არის ჩემი საყვარელი თემა. ეს არის იდუმალის საკითხი, ეს არის სამყაროში არსებული, ეს ენერგიების თემა, ეს ასტრალური სხეულები, მენტალური სფეროები, ბიოველი, ეს აურა, ეს ყველაფერი არის ჩემი საყვარელი თემა. და მე ხშირად ვსაუბრობ აი ამ საკითხზე. და ესე იგი, ამ ჩვენი გაშლიდან რისი რა დასკვნა გამოგვაქვს, რომ ჩვენი ფიქრები ვაკონტროლოთ, რომ არავის არ მივცეთ საშუალება ჩვენი ენერგიები, აი ამ ფიქრების საშუალებით, წაგვთვლის ზონ. aseti ადამიანები, aseti situației arien destrucțiuli zalebi, destrucțiuli romlebiți, stiloben ჩვენს რღვევას, ჩვენს კვდომას, ჩვენს განადგურებას, ხომ გესმით? ასე რომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, თქვენი აზრები ჩემო კარგებო, ეს როგორც კეთილი რჩევა, აი ესე მიიღეთ. Ai aseti იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ როცა ფიზიკურად აქ ხართ, მაგრამ აზრებით სხვაგან ხართ. Გაიშალა თქვენთვის ორი ტარო, ოშოძენ ტარო და ტარო რაიდერი. Მინდა მადლობა გითხრათ, მოგახსენოთ მადლობა იმისათვის, რომ მისმენდით, მიყურებდით, რომ იყავით ჩემთან ერთად. Ვინც გამოიწერეთ ტაროს არხი ეხლა და ვისაც გაქვთ გამოწერილი მადლობა მათაც. Მინდა გისურვოთ ბედნიერება და ჯანმრთელობა ყველას. Აგრეთვე ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში, Messenger-ში, რომელ აპლიკაციაშიც გნებავთ. Დავждეთ, გავისაუბროთ, გავშალოთ ტარო თქვენ შეკითხების საფუძველზე. Მიიღეთ ინდივიდუალურად ეს ინფორმაცია. შეიტყვეთ მეტი, ვინც არის გაფრთხილებული, ის არის შეიარაღებული, ხო ესეა. და ამიტომ ესე იგი ტარო ჩვენ ასე გვეხმარება, ამ თავისი რაღაც ინფორმაციებით გვაფრთხილებს და ჩვენც ვართ გაფრთხილებული და გაძლიერებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთის მფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.